დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და ეთერში ვთავთ თავის უფლების მოედანს, სადაც კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერებმა უკვე დაიწყეს მისვლა, იქ უკვე შეკრებილია რამდენიმე ათასი ადამიანი, ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ვადევნოთ თვალი თავის უფლების მოედანს. აქციის მონაწილეთა შეკრება რუსთაველის გამზირზე რამდენიმე ადგილას ხდება. აქციის დასაწყებად ტექნიკური მხარე მთლიანად მზად არის, როგორც ამბობენ ორგანიზატორები. თავის უფლების მოედანზე დამონტაჟებულია სცენა, აპარატურა, ასევე დიდი მონიტორი. მონიტორი დამონტაჟებულია პარლამენტის შენობის წინაც. გარდა ამისა, რუსთაველის გამზირზე 50 მეტრის დაშორებით დგას ქართული ოცნების პიკაპის მარკის მანქანებით, სადაც ასევე მონიტორებია განთავსებული. როგორც აქციის მონაწილეები აცხადებენ, ასეთი მანქანები მომსვლელთა რაოდენობის შესაბამისად მთელ რუსთაველზე განთავსდება. ქართული ოცნების აქტივისტები კოალიციის დროშებს, გაზეთებს, ასევე სახელმწიფო დროშებს არიგებენ. და თქვენ ახლა უკვე პირდაპირ ეთერში ადევნოთ თვალყურს დინამო სტადიონს, საიდანაც ამ წუთებში დაიწყო მსვლელობა. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მივადევნოთ თვალი მსვლელობას, რომელიც დინამო სტადიონიდან დაიწყება და შემდეგ უკვე ფილარმონიასთან ვაკის კოლონას შეუერთდება. პირდაპირ ეთერში თვალყურს ადევნებთ დინამო სტადიონიდან დაწყებულ მსვლელობას. თავისუფლების მოედნიდან ქართული ოცნების საპროტესტო მსვლელობა უკვე დაიძრა სტადიონიდან. მსვლელობას კოალიციის წარმომადგენლები დავით ბერძენიშვილი, გუბა სანიკიძე, ნოდარ ხადური და არჩილ კბილაშვილი უძღვებიან. როგორც გუბა სანიკიძემ ჟურნალისტებს განუცხადა, დღევანდელი აქცია იქნება გრანდიოზული და საქართველოს ისტორიაში ეს დღე აუცილებლად შევა. თქვენ პირდაპირ ეთერში ორი ვიდეოს ნახვა შეგიძლიათ თავისუფლების მოედანი და სტადიონი, საიდანაც უკვე დაიწყო მსვლელობა. დავით ბერძენიშვილი აცხადებს, რომ ისინი დღეს აჩვენებენ ხელისუფლებას, რომ ბევრნი არიან, იმედიანი განწყობა მაქვს. აქციის მასშტაბურობის შესახებ: დღეს ვაჩვენებთ ხელისუფლებას, რომ ბევრნი ვარ. დღეს ივანიშვილი გახსნის საარჩევნო კამპანიას, საიდანაც ოფიციალურად დავიწყებთ ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლას და ოქტომბერში შევცვლით მთავრობას, აცხადებს დავით ბერძენიშვილი. კიდევ ერთი პირდაპირი ჩართვა, კოლონა უკვე გმირთა მოედანზე მოდის. ეს არის სწორედ ის კოლონა, რომელიც დინამო სტადიონიდან მოდის და ფილარმონიასთან იქნება კოლონის პირველი გაჩერება. იქ მათ შეუერთდებიან ვაკის პარკიდან წამოსული აქციის მონაწილეები. ვაკის პარკიდან ოცნების მხარდამჭერთა მსვლელობა პარალელურად უკვე დაწყებულია. მანიფესტაციაში მონაწილეობენ კოალიციაში შემავალი პარტიები. აქციის მონაწილეებს უკვე შეუერთდნენ ამ მრჩეველთა ლიგის წარმომადგენელი, ასევე პარლამენტარი დიმიტრი ლორთქიფანიძე და ახალი მემარჯვენეების უკვე ყოფილი ერთ-ერთი ლიდერი დავით საგანელიძე. ვაკის პარკთან შეკრებილებს შეუერთა ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე მაიანა კობახიძე და ქართული
ქართული ოცნების პრესპიკერი მაია ფანჭიკიძე, ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი ალასანია აცხადებს, რომ დღევანდელი დღით 27 მაისით საქართველოში ცვლილებების კამპანია იწყება, რომელიც ოქტომბერში ქართული ოცნების გამარჯვებით დასრულდება. მისი მეთქვით, მან დღეს დაინახა დიდი სამოქალაქო სოლიდარობა და ეს აძლევს სტიმულს, რომ გამარჯვება ახლოს არის. Არჩევნების მონაწილეობის აუცილებლობაზე ისაუბრა კოალიციის კიდევ ერთმა ლიდერმა, კახა შარტავამ. მისი თქმით, დედაქალაქი და დღევანდელი დღე იქნება მაგალითი იმ განწყობის, რომელ ყველანი ოქტომბერში მივიდნენ არჩევნებზე. Მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თქვენ ახლა თვალყურს ადევნებთ ორ ვიდეო სიგნალს. ერთი კოლონა მოდის სტადიონიდან, რომელიც ფილარმონიასთან უნდა შეუერთდეს ვაკის მიმართულებიდან წამოსულ აქციის მონაწილეებს. მარცხენა მხარეს კი შეგიძლია თვალყური ადონო, თუ რა ხდება თავისუფლების მოედანზე. გადავწიოთ. ვაკის და სტადიონის კოლონები რამდენიმე წუთში შეერთებიან ფილარმონიასთან. თამთა ჯანაძე გვერდება მელიქიშვილის გამზირიდან, ის იმ კოლონას მოყვება, რომელიც ვაკის პარკიდან მიდის. თამთა პირდაპირ ეთერში ხარ, რა ადგილზე იმყოფებით და სად არის ამ წუთში კოლონა?
Դեղ նա թեք ատրշիտ կոյն խետավ դակցիիս մոնացիլ էպս, ռովանդա սիմրավլիս գամոց ճաճոտիս գամզիրի գադակ էտ իլիա, գզադը գզակցիիս մոնացիլ էպս ուերցտեպիան չոլբրվի ռիգիթի մոգալակեպի, թավիս սազոգադոյովաս դարոմ սուլ մալեց սուլեբեպի դայից խեպա։ Կարդամիսակ մակցիս մոնեցիլև շեմովերտը սապալամենտ ումցիլեսովիս ծարլոմատգենլեպի վրակցիա էրթովա Սամարդլիանովիստույս ծևրեպի դիմի Համդա ռամդը խանշի իքն է բիտուկա պիլարմոնիաստան դա այի գեգմեբա պիլարմոնիաստան թուգաքս էս գեգմա շանցիս թու արիս ծնոբիլի։ Հոգործ ակցիս մոնածիլ էբի ացխադեպն դախլովիտ նախևար սաչիս ինիքն է բիան պիլարմոնիաստան չոն թույս ծնոբիլի արոմ կոլոնաս ժրջ դազուստ էբիթարիս ռատգլզա, մագրամ շեղորդ տեպա կոալիցիիս լիդերի բիզինա իվան իշուլի, չու է նխլա իսեղ դա ուբրունդ էբի թավիս ուպլեպիս մոյդանստա, չարդավուտ չէ նուկա մի ուղետ մասալա, ռոմլզը չէնի կորեսպոնդի թամթա ճանածը սավովրով դա ես արիս վիդեո մասալա Վակիս պարկիդան կոլոնի շեսախեպ, ռոմելից Վակիս պարկիդան մոդիս դա թավիս ուպլեպիս մոյդան զոնդա շեղուր� Ես արի ռաղացա պանտաստի ուրի սոլիդարովա սամոգալակոտ ադամիանուրի ռոմելիս պիլիսելեմա երտմանետիս մի մարդ գամովոլին է դա առամարդոտ պիլիսելեմա։ Ես դիդի կամպանի է իծգեպամ թելսակարթոլոշի, դագվիրգույն կարտուլ ոցնեպաս, դար իտաց գամողխատավտ ուզենայես նեպաս չվենի էրիսատ, հես ապսոլիտ ուրի նացիլի, չվենի սազուգադոյովիս, ճանսախի նացիլի, շեմ ուվերտտեպ ամսուլելովաս, դա մեր պիքրոպրով չվեն էրթոբլիվի, Հետաքալակիս մացխորեբոլթա էրթադրոմիս խալիսիս սիմխնևը դա մուղթի ունդա գալցել դեղ թել սակարթելոզ է, չու ենի մոտխովնիթադա մոծոդեպիտ, խելանի արջևնև զե, արջևնևիս մեշովիտ էրթատ մի վիտ է տոտալուրում Սախախոգրաբիս ակտիվիստը բիկ ոլոնեպթան էրթատ մոծրով են, կալակիս կուչեպշի ախլախանց մի ուղետ ինպորմացիարով թավատ գրեբիս աղմասրուլ է բելի սապճով, պիրդապեր թավիս ուպլեբիս մոյդան զեմիվադա իկ շեղուվերցտեպ Ակցիիստույս մխարդասաճրած սաչխերիդան մխարդամճերաբի գամոյեմ գզարդեն կարտուլի ոցնեպիս ադգիլոբրույի օպիսիստ արոմատգելեպիս գանցխադաբիտ մատ պրոցեսիստույս օրգանիզեպա արգավուծավիադա մոսախլեոբ Հեկլամազը գավ դիվարդար ամդեն մեծ ուչ ու բրունդավի թե թերշիմ։